შიდა ქართლისა და მცხეთა მთიანეთის საოლქო პროკურატურამ ჟურნალისტ გელა მთივლიშვილის დაკავების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ჟურნალისტი გუშინ გორის პროკურატურაში დაკითხეს. საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 193 მუხლით, რაც მოხელის ან მასთან გათანაბრებული პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. მთივლიშვილი მთიანეთის პოლიციამ 20 მაისს დააკავა, მას ფოტოკამერა წაართვეს და გადაღებული მასალის წაშლა მოითხოვეს. მთიანეთის პოლიციაში ჟურნალისტ ფიზიკურად გაუსწორდნენ და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიეყენეს, რის გამოც შემდეგ ის მთიანეთის საავადმყოფოში მოხვდა. დაკითხვა შედგა შიდა ქართლისა და მცხეთა მთიანეთის საოლქო პროკურატურაში. დაკითხვა საწარმოთა გამოძიების ნიკა პაპაშვილის ჰანწუხაროდ და ჩემთვის უგებარი მიზეზის გამო დაკითხვა გაგრძელდა 6 საათს, ანუ 7 საათზე რომ შევედი პროკურატურაში ადვოკატთან ერთად გამოვედი ღამის პირველ საათზე. დაკითხვის პროცესში სამჯერ ჩაქრა პროკურატურაში შუფი და ეს ელექტრონულად აკრეფილი მასალა დაიშალა და ხელ მეორედ კრეფდნენ მერე და ანუ ეს არისო ჩემი პრობლემა სამწუხაროდ ეს ტექნიკური ხარვეზები მას ქონდა და არ შეგნებულა თუ შეუგნებდა მაგრამ ეს რაღაცები წერდა